მოგვიანებული პასუხი მამას. მინდოდა მეთქვა, რომ ჰაერი განაგვამძიმებს, უბრალოდ მჭიდროდ გვეხუტება ასეს ჩვევია, რომ ტკივილებიც ბავშვებს გვანან, ტირიან მაშინ, როცა გარშემო არავინაა მათი სურვილების გამზიარებელი. რომ სხვაგან წასვლას აქ დარჩენა ყოველთვის არ სჯობს და რომ სიტყვები სანაპიროზე მზისგან გახურებული კენჭეპივით ტანს რომ გიწვავენ, მხოლოდ ცდილობენ გაათბონ შენი სველი ზურგი და რა ქნან მათაც. ასე მოსდით, გადამეტებით, განა განზრახ, განა არ სწუხან. მინდოდა მეთქვა, მირაჟია წვიმის წვეთები, ხან თოთო ბავშვის თითებივით რომ გეფერება მზისგან დასიცხულ, გახუნებულ ხორბლისფერ კანზე, ხან კი გისერავს სახეს ისე, როგორც პარსვისას, ბლაგუპირიანი სამართებელი. მირაჟია ყველა მდინარე და რა თქმა უნდა, მათ ტალღებში დამცინავად არეკლილი უფიქრო მზერა, შხეფებს შეხსნილი ამაყად რომ გვადევნებინებს თვალს ყოველ ჯერზე, როცა ვცდილობთ თავი დაავიხრჩოთ. მინდოდა მეთქვა, არაყ გამოცლილ, ჭუჭყიან ბოთლებსაც ენატრებათ თავისი წარსული და არასოდეს ჭახუნობენ იმაზე მეტად, ვიდრე მათგან წამოსული სითხე ჩვენს შიგნით. ყველა მპოვნელი საბოლოოდ დაიკარგება და ყველა კარი საბოლოოდ იქცევა ჩარჩოდ, რადგან არასდროს გამწვანდება ხისფერი კუნძი, რომელზეც ვჯდებით, ბოთლებს ვაწყობთ, ანაც ბანკოს ვშლით. მინდოდა მეთქვა, არ გახედო ჰორიზონტს მაშინ, როცა არავინ იყურება შენს გარდა იქეთ, როცა არავინ იყურება იქიდან შენკენ, რადგან მზე რომ ჩადის, ჩვენ ვაშტერდებით, ვხატავთ, წერთ, ვძერწავთ და ვერასოდეს ვასწრებთ, დავწეროთ, როცა ჩვენივე მეგობრები ჩადიან დაბლა, უფრო დაბლა, ვიდრე მზე, წვიმა, ამ მდინარე. და ჩვენ კი ვიცით, რომ მოვილევთ დაგროვილ სათქმელს, დავწერთ, ან ვიტყვით, ავშარდებით, კედელს შევაყრით, ამოვიხვნეშებთ, წყალს გავატანთ, ჩავიჩურჩულებთ, მერე კი ტანჯვით დაღლილები ძილს მივეცემით, სანამ მზე ისევ უკან არ ამობრუნდება და ისიც ვიცით, რომ არასოდეს მობრუნდებიან უკან ისინი, ვისაც ძილის წინ, მხოლოდ საბნის მიღმათ ვფიქრობთ. მინდოდა მეთქვა, არ არსებობს დანაშაული, არ არსებობენ მოპასუხე მხარეები, დამით უფრო არ არსებობს მოსამართლე, რადგან ჩვენს ტკივილს ვერასოდეს სხვა ვერ აზიდავს, მძიმე იქნება და ხმას ჩაუწყვეტს, თვალებს დაჩიჩქნის და არასდროს მიუყვანს მშველელს, რადგან ჩვენ ვიცით, თუ ერთხელ მაინც ამოვარდა ქარი და ვერ ვუშველეთ, ერთმანეთზე შემოჭიდებით, მაშინ ყველანი გავჩნდებით და შინ მოსულნი უსირცხვილოდ მოვიტყუებით, რომ მთელი მტვერი, მთელი ჭუჭყი, რაც კანზე აყვა, იმის ბრალია, რომ შემთხვევით გზა აგვერია და შუა გზაზე უშნოდ დაგდებულ ქვას ფეხი წავკარით, წავიბორძიკეთ და მტკივნეულად დავეცით დაბლა. მინდოდა მეთქვა, რახანია სიცილს ვიკავებთ, როცა მეგობრებს გულის ყურით ვუსმენთ, თუ როგორ მიატოვა ისინი ქალმა, რომელიც მუდამ ანგელოზად ეჩვენებოდა. ჩვენ კი ვიცოდით მუდამ, რომ ანგელოზი ბევრ სხვა მეგობარს უფრო ადრეც მოლანდებია. და რახანია მხეცებივით ვხარხარებთ, როცა თვითონ ვუყვებით მეგობრის ამბავს და თავშესაქცევ ისტორიად ვაქცევთ ჩვენს წარსულს, რომელმაც ერთხელ მიგვიყვანა მდინარის პირას და ხიდის მერყევ მოაჯირზე გადაგვაბობღა. მინდოდა მეთქვა, ასე არის, ასე იქნება. ჩამოგვენგრევა სხვენი თავზე, სადაგვექცევა, გამოიდარებს ნანგრევებზე და გამოჩნდება როგორც ნაომარ სველ მინდორზე, მზე ვალკირია, მერე კი ისევ შემოსხდებით ცეცხლის გარშემო და ფიცსაც დავდებთ, რომ სიმართლეს ამოვთქვამთ ჩვენსას, რომ აღარასდროს შევჭამთ ჰაერს ზომაზე მეტად, არ გამოთხრებით მიწით და ვეტყვით პირში, ცეცხლის ალს მიღმა მოკალათებულ ჩვენს წარსულს, აწმყოს და თუ იქნა მასაც მომავალს. ყველა ხარხარის, ყველა ძღომის დალექილ ამბავს. და ბოლოს მაინც ძილის წინალოცვების შემდეგ და თბილ საწოლში ემბრიონივით მოკუნტვის შემდეგ, ყველა ფიცის, ყველა კოცნის და სიტყვის შემდეგ ჩვენივე თავსაც დავუმალავთ, რომ ისევ არ თქვით, რაც უნდა გვეთქვა.